ჩვენ ხალხებს სამხრეთ კორეით, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი თავიანთი შესანიშნავი გამოფენა მოეწყოთ თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიაში. მიჩვეულები ვართ უფრო ევროპის ქვეყნებთან ურთიერთობას, ჩვენი შემოქმედებით უფრო ჩვენ შემოქმედებით ურთიერთობას და აღმოსავლეთთან, მე მგონი აეხლა ძალიან ინტენსიურად დაიწყება სწორედ აი ის გზა გაიხსნება, რომელსაც ჩაუყარეს სწორედ დასაბამი ჩვენმა სამხრეთ კორეელებმა შემოქმედებმა. ძალიან საინტერესო ექსპოზიცია წარმოდგენილი ჩვენს კორეელ მეგობრებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართული კულტურაც გაემგზავრება კორეაში და ჩვენი აკადემიის სტუდენტები გამოფენდნენ თავის ნამუშევრებს და ვფიქრობ, რომ ასეთი გაცვლითი პროგრამები მეტად შეუწყობს ხელს ჩვენი ქვეყნების დაახლოებას, გაცვლას ჩვენი და გაზიარებას ჩვენი კულტურის სხვადასხვა მიმართულებით. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თქვა, რომ სულ ცოტა ხანში ჩვენ ასეთი გაცვლითი პროგრამა გვექნება ლონდონის რადას თეატრალურ სკოლასა და შოტლანდიის თეატრსა და კინოს უნივერსიტეტს შორის და ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი წარმოწყება და გზადაობდო ცოტა აი ასეთ გაცვლით პროგრამებს საქართველოსა და სხვა ქვეყნებს შორის. ჯოჯია국립미술관 한국 현대미술대전에 대한 인사 말씀을 드리겠습니다. 여러분 귀한 시간 내주셔서 대단히 감사합니다. 현재 한국 현대미술은 많은 예술가들이 다양한 장르로 활발하게 활동함으로써 눈부신 성과를 이루고 있습니다. 유화, 조각뿐만 아니라 사진 미디어 설치 작업에 이르기까지 다양한 장르를 선보이는 작가들은 국내뿐만 아니라 해외의 갤러리와 미술관 등에서 많은 전시회에 참여하고 있습니다. 이를 통해 동시대의 해외 현대 미술가들과 교류하며 함께 나란히 어깨를 견주고 있습니다. Let's get ready. Come out. Quella, Suraci, Figurtova, Zedapini Scultura. Zare Suktatari Tarmogeni. Zare Ekovaro, Costa Teviaria, Zogeni. Amore Pros, Rati Montari, Gavana, Gazabretis, Tanamedro, Fellow Nevis, მაგრამ ამის მიუხედავად ამ გამოფენაში არის სუფთა კორეული ეროვნული ნიმუშები. Korea and Japan are neighbor countries and we have many things in common in our culture. Actually, from the Korean Peninsula, Japanese people receive many, many gifts in the field of culture. We have many things common, and because in Georgia still there isn't a South Korean embassy, we are in Tbilisi, so I came here, well, in a sense, on behalf of the Korean ambassador.